კატეგორიის არბიტრები, მატჩის კომისარი გია სანაძე. ყველაფერი მზად არის. დაიწყო შეხვედრა, პრემით არბაიძე, ჯინჭარაძე და გილსონი და გაიხსნა კიდევაც ანგარიში. ბრაუნინგი, გილსონი, ხო ვერ ჩააგდო ოგუმენი. გლაბუთი ლიკლიკაძე ორი ქულა, ბრაო. კარგია ლიკლიკაძე, მოპარა ბურთი თავადე უნდა დაასრულოს და ასეც არის. ჯინჭარაძე სრულ მოძრაობას შევიდა ფარგვერს, ყორცნა ჩააგდო. შეხვედრა ოგუნიემი მარტოა, გაუშვა სამიანი, ჩააგდო და გაათანაბრა კიდევ. გარბაიძე. სულაბერიძე სამიანი გაუშვა, ჩააგდო სულაბერიძე. არ გამისა არ ვარდება ბურთი, მასპინძლებს ბრაუნინგი. რაღაც პირველი თამაშის მესამე მეოთხედის ჯინჭარაძე გაუშვა და ბრაუნინგი იწყებს. ოგუნიემი. აბა მეორე უკარისქა ოგუნიემი და ჩააგდო. არ ვარდება. არ ვარდება. ნადირაძე. ალბათ იჩქარა, მიიღო თორე ეგრევე გაუშვა, ასევე ჯინჭარაძე, შემდეგ ბრაუნინგი. მასპინძელთა უპირატესობა. ოგუნიემი, ჯინჭარაძე სამიანი გაუშვა, ჯინჭარაძე ჩააგდო ჯინჭარაძე. მას ლიკლიკაძე უდგას. შევიდა ბრაუნინგი, ტყორცნა და ჩააგდო. გუნდისას გახაბერ ჯინჭარაძე. სულაბერიძე სამიანი გაუშვა და ჩააგდო სულაბერიძე. გაუტრიალდა, ვერ ჩააგდო, თუმცა გოგიჩაიშვილი ხსნის ამატებს. გოგიჩაიშვილი. გოგიჩაიშვილი. შევიდა, ჩააგდო. ნახოთ. გოგიჩაიშვილი გაუშვა სამქული, ბრაუნინგმა მოხსნა აცილებული ბურთი და ეს უკვე გამარჯვებაა. აღარ უტევენ მასპინძლები, კი ბატონო, გაჩერდნენ სტუმრებიც 88-80, აი ესეთია მატჩის საბოლოო ანგარიში. შესძლო ქუთაისმა 2-0-ით ანგარიშის წაყვანა.